საქართველოში ევროკავშირის სრულუფლებიანი ელჩის განცხადებით ცხრა პრიორიტეტის შესასრულებლად საჭიროა ხელისუფლებისა და ოპოზიციის კონსტრუქციული თანამშრომლობა. ელჩს იმედი აქვს, რომ ევროინტეგრაციის გზაზე საჭირო რეფორმების განხორციელებაში ყველა მხარე თანაბრად ჩაერთვება. Მისი თქმით, მისასალმებელია მთავრობის მიერ ცხრა პრიორიტეტის შესრულების სამოქმედო გეგმის შედგენა, რომელიც ბრიუსელს უკვე გადაეგზავნა. 14-15 დეკემბერს ევროკავშირის 27 ქვეყნის ლიდერები შეეკრიბნენ მიამ ბრიუსელში და გადაწყვეტენ ევროკავშირის გაფართოების გეგმას. საუბარია 10 ქვეყანაზე, მათ შორის საქართველოზეც. ეს ჩემთვისაც ძალიან ემოციური მომენტია. ევროკომისიამ უკვე მიცა ნოემბერში პოზიტიური რეკომენდაცია ევროკავშირს მისცენ საქართველოს კანდიდატის სტატუსი და ვიმედოვნებ ევროკავშირის 27 ქვეყანა პოზიტიურ გადაწყვეტილებას მიიღებს. ასე რომ ჩვენ უნდა დავიცადოთ კიდევ ორი კვირა. რა თქმა უნდა, ამ დროის განმავლობაში ბევრი რამ გაკეთდა. ბოლო დღეებში იყო ბევრი ინიციატივა. Თქვენ იცით, რომ წინსვლისთვის რეფორმები აუცილებელი ამ ეტაპზეც და შემდგომ ეტაპზეც ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. მიხარია, რომ საქართველოს მთავრობა სწრაფად იმოქმედა და ცხრა პრიორიტეტზე სამოქმედო გეგმა გადაეგზავნა ბრიუსელში, რომელსაც ჩვენი კოლეგები ეცნობიან ევროკომისიიდან. Ჩვენ გვინდა ყველამ ერთად იმუშაოს იმისთვის, რომ ეს ცხრა პრიორიტეტი შესრულდეს და კონსტრუქციული თანამშრომლობა იყოს მთავრობასა და ოპოზიციას შორის. Და რა თქმა უნდა, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ხალხის მხარდაჭერა ამ პროცესში.